40 წლის კრისტიანო რონალდუ ისტორიაში პირველი ფეხბურთელი გახდა, რომელმაც 4 სხვადასხვა კლუბში 100 გოლის გატანა მოახერხა. პორტუგალიელმა ლეგენდამ ალ ნასრის რიგებში მე-100 გოლი საუდის სუპერთასის ფინალში ალ აჰლის წინააღმდეგ გაიტანა. მანამდე მან 145 გოლი გაიტანა მანჩესტერ იუნაიტედისთვის, 450 გოლი რეალ მადრიდისთვის, ხოლო 138 გოლი იუვენტუსისთვის. კრისტიანო რონალდუს მიზანია, რომ კარიერაში საერთო ჯამში 1000 გოლი გაიტანოს. მას ამ მიზანს 61 გოლი გააშორებს. კიდევ ერთი ქართველი სერია A-ში. დაჩი ლორდ-კიპანიძე კრემონეზეს განაცხადში მოხვდა და შესაძლოა მილანის წინააღმდეგ ითამაშოს. მატჩი დღეს 22 საათსა და 45 წუთზე გაიმართება. ლორდ-კიპანიძე ბოლო 3 წელია კრემონეზეს ახალგაზრდული გუნდის კაპიტანია. ის მთავარ გუნდთან ერთად პირველად 26 ივლისს ტორინოს წინააღმდეგ მატჩი ათამაშეს, თუმცა ეს მხოლოდ ამხანაგური შეხვედრა იყო. ამ დროისთვის სერია A-ში ორი ქართველი, საბა გოგლიჩიძე და საბა საზანოვი თამაშობენ. თბილისი დინამოს თავდამსხმელი ნიკოლოზ ჩიქოვანი კარიერას უოტფორდში გააგრძელებს. ინფორმაციას ჯეოთიმი ავრცელებს. მისივე ცნობით ქართველი ინგლისურ კლუბთან 5 წლიან კონტრაქტს გააფორმებს. ფეხბურთელი სამედიცინო შემოწმებას ორშაბათს რომში გაივლის, სადაც ის ასევე აიღებს დიდ ბრიტანეთში სამუშაო ვიზასაც. ჯანლუიჯი დონარუმა გულშემატკივარსა და ყოფილ თანაგუნდელებს დაემშვიდობა. პესეჟეს ფანებმა მეკარე შეძახილებითა და ტაშით გააცილეს.